სახიფათოა მითუმეტეს ბავშვებში. ძალიან საშიშია, იმიტომ რომ ბევრი ცუდი შემთხვევა გვახსოვს ახალწლებზე და ყველას ურჩევ, რომ რა თქმა უნდა საახალწლოდ გაფრთხილდნენ და ბავშვებს მაინც არ მისცენ პიროტექნიკა. მაგალითად ერთ პიროვნებაზე ვიცნობ, ვინც მაგეთ რამეებს ყიდის, მამა როცა ყიდის, თან აუხსნის როგორ უნდა მაიქსნენ, რომ ეს ხელში არ შეიძლება დაჭირვა. ჩემი აზრით არ უნდა იყენებდნენ. ჩატავ. ჩიტებს გული უსგდებათ. გარემო საბინძურებს არაფრისთვის არ არის კარგი და ვერ ხვდები პირადად მე რისთვის იყენებენ. ახალი წელი ისეთია, რომ უფრო დიდებსაც და პატარებსაც უფრო სიამოვნებთ, რომ ისვრიან და ისე. ფენოპირებ თორ არ გამოიყენოთ ხეიერბერტი. კი. კი, ნამდვილად. პიროტექნიკის გამოყენებაზე არ ვარ დადებითად განწყობილი, იმიტომ რომ ცხოველები ძალიან მიყვარს და აშინებთ მათ ეს ყველაფერი. და წინააღმდეგი ვარ ან რომ გამოვიყენოთ, მაგრამ ერთი მხრივ ძალიან ლამაზია და ბავშვებში მხიარულებას აღვივებს, ასე რომ ვთქვათ.